კონკურენციის აგენტომში აჯამა 2015 წელი. სააგენტოს ხელმძღვანელმა ჩატარებული კვლევები და პროექტები იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს წარუდგინა, რომლებიც ბიზნეს სფეროში არსებულ ვითარებას სწავლობენ. შეხვედრის მიზანი მესამე სექტორთან ურთიერთობის გაღრმავებაა. შემოსული განცხადებით ამრავლესობას ორი შემოსული არასამთავრობო სექტორიდან. ასევე ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც საკონსულტაციო კომპანიათა წარმომადგენლები კითხვით მომართავენ კონკურენციის აგენტოს კონკურენციის კანონმდებლობასთან დაკავშირებულ საკითხებთან მიმართებით. და ვინაიდან ამასთან ხაზგასასმელია ისიც, რომ შემოსული განცხადებით მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ხარვეზიანი არის. და სწორედ აი ამ ხარვეზის ნიველირების და სწორედ პრევენციის მიზნით მნიშვნელოვანი არის სწორედ პირდაპირ კომუნიკაციის დამყარება და გაღრმავება მათთან. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს გამოწვევა სააგენტოს წინაშე იდგა საწვავის ბაზარი, რომელიც მთელ მსოფლიოში საკმაოდ რთულად გამოსაკვლევია. მან დაადასტურა აქამდე არსებული ეჭვები და დაადგინა ამ ბაზარზე არსებული შეთანხმებული ქმედებები და დარღვევები და აჯარიმი კომპანიები. სააგენტომ წარმოგვიდგინა მისი მუშაობის ერთწლიანი ანგარიში და დადებითად ოფისებ. ქრონიკა დასრულებულია, პირდაპირ ეთერს ვუბრუნდებით 17 საათზე. დროებით.